4 მაისს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია დღესასწაულობს ჯვართ აღმართებას და მოიხსენიებს წმინდა მენელსაცხებლე დედებს მარიამ მაგდალინელს, მარიამ კლეოპას, სალომეს, იოანას, მართას, მარიამს, სუსანას და სხვებს. მართალ იოსებ არიმათიელსა და ნიკოდიმოსს, წმინდა კეთილმსახურ მეფე თამარს, წმინდა მღვდელმოწამე ექვთიმე შერვაშიძეს, გაენათელ მიტროპოლიტს, წმინდა მოწამეებს დედოფალ ალექსანდრას, ისაკს, აპოლოსს და კოდრატეს, წმინდა მაქსიმიანეს, კონსტანტინოპოლელ პატრიარქს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.